ვინც უკვე აღმოაჩინა ლევან სოღულაშვილის მხატვრობა, ესთეტიკურ თგბობასთან ერთად გაუჩნდება კითხვა. საიდან აქვს 25 წლის მხატვარს აზროვნების ასეთი სტილი? იმ კითხვების გამო, რომელსაც მისი ნახატები აჩენს, ლევან სოღულაშვილის მხატვრობა მსოფლიოს წამყვანი არტ-სივრცეებისა და აუქციონების ყურადღების ცენტრშია. ნიუ-იორკისა და სოთბის საუქციონო სახლის საგამოფენო დარბაზებში სოღულაშვილის ნახატები თანამედროვეობის ლეგენდარულ არტისტებთან ერთად იფინება და იღიდება კიდეც. გაიცანით ამერიკიდან რამდენიმე დღით სამშობლოში დაბრუნებული მხატვარი. დაუბრუნდით ეთერში, მოგესალმებით. ჩვენ ძალიან ხშირად ვაწვდით ხოლმე მაყურებელს მთელი მსოფლიოდან ახალ ამბებს და ცოტა ხნის წინ ვუამბეთ ქართველი მხატვრის წარმატების შესახებ და ზუსტად მაშინ გავიფიქრე, რა საინტერესო იქნებოდა ამ ადამიანთან საუბარი და ინტერვიუ. და ესე აგიხდათ ყველაფერი კარგი, იმიტომ რომ ეს ადამიანი დღეს ჩვენი სტუმარია. ლევან სონღულაშვილზე უნდა ვისაუბროთ და მის შემოქმედებაზე და ასევე მასთან ერთად ჩვენთან სტუმრად არის ხათუნ ახაბულიანი, არტ კრიტიკოსი. მოგესალმებით და მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. არ მინდა რომ ასაკიც დავიწყო, იმიტომ რომ როცა საქმე ნიშთან გვაქვს, ალბათ რიცხვებს მნიშვნელობა ეკარგება, თუმცა როცა 21 საუკუნეში, როცა ადამიანების გაოცება ძალიან რთულია და რაღაც ახლის შექმნა, როცა შენ მიმართ ესეთ ეპითეტებს ძალიან უშიშრად ამბობენ, დიდი არტისტი, ექსტრაორდინალური ნიჭი და უნიკალური შემოქმედება და შენი ნამუშევრები არის ნამდვილი ლეგენდების ნამუშევრების გვერდით, ბუნებრივია რომ ასაკს მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ უნდა დაგროვდეს გამოცდილებაც, ალბათ იმისთვის რომ მიაგნო ზუსტად საკუთარ სტილს, ხელწერას და ასე შემდეგ, ხო? თქვენ უკვე ამ ასაკის მიუხედავად მოასწარით ის, რომ იმდენი ახალი ამბავია, საიდან დავიწყო, აღარ ვიცი. და ვუთხრათ ასაკი ბარე მაყურებელს და 24 წელი. მოუნდა გაგები. თვითონ არჩიო საიდან დაიწყოს, მე მგონი ფუსუსტად არჩიო. მოგესალმებით. პირველში მადლობა მოწვევისთვის, პირველად ვარ თქვენს ეთერში ასე პირადად და ძალიან სასიამოვნო რომ ვარ თქვენი ეთერის და მაყურებელსაც მოგესალმები. მონაწილე. პირველში მე დავიწყებ, რომ ნიუ-იორკიდან ასე სპონტანურად ჩამოვედი 2 თვით საქართველოში და ჩემს გარეშე იხსნება გამოფენა მანჰეტენის ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟული გალერეა, ბუს გალერე, სადაც ნორვეგიელი არტისტის ოდ ნერდრუმის გამოფენა მიმდინარეობს ამჟამად, ისეთ პოპულარული გამოფენა არის დღეს იქ. და როგორც კი ეს გამოფენა დასრულდება, დირექტორმა მომწერა, რომ პირველად ამ მასაკის მხატვრებიდან პირველად აფორმებს კონტრაქტს ჩემთან უნდა თანამშრომლობა და ახლა ერიკ ფიშთან, ვისენ დესიდერიოსთან, ანუ ეს არტისტები ყველაზე ცნობილი არტისტები არიან ამერიკის ბაზარზე და ამერიკის სივრცეში, რომელთან ერთადაც გამოიფინება ჩემი ნამუშევარი. და ამისთვის ვემზადებით ახლა. კიდევ ერთი ახალი ამბავი არის ის, რომ ბრუკლინის მუზეუმის მუდმივი წევრი არტისტი გავხდი, ეს თვითონ ბრუკლინის მუზეუმის დირექტორმა მაცნობა. ეს ერთგვარი მათი სურპრიზი იყო, რადგან ახლა 4 ნოემბერს გამოფენა იხსნება, ესეც წლის ერთ-ერთი მთავარი გამოფენა ითვლება, სადაც იგი პოპის ლაიფ კლასი მოეწყო, 80 წელს მხატვარიც იღებდა იქ მონაწილეობას, ეს თვითონ ჯერემი დელერია, კონცეპტუალისტი, ბრიტანელი არტისტი, მას ჰქონდა სურვილი, რომ ადამიანი, რომელიც სცენაზე როკ ლეგენდა, იგი პოპი, რომელიც სცენაზე პირველი გაშიშვლდა და პირველი იყო ასეთი ეპატაჟური გამოსვლებით ცნობილი, ის გაშიშვლა ჩვენს წინაშე მხატვრების წინ და სურდათ, რომ შეერჩიათ ბრუკლინის მუზეუმის კურატორებს და თვითონ ჯერემი დელერს, სურდათ პორტფოლიოს საფუძველზე მის მიხედვით შეერჩიათ მხატვრები სხვადასხვა ვარიაციის, სხვადასხვა ასაკის, სხვადასხვა ხედვით, რომ შექმნილიყო არა ფოტო და ვიდეო დოკუმენტალური მასალა იგიპოპზე, არამედ ჩვენი დამოკიდებულება იგიპოპისადმი, მისი მუსიკისადმი და თუ საინტერესო პროცესი იყო და ეს ყველა ნახატი, ჩემი 4 ნახატია, გამოიფინება ბრუკლინის მუზეუმში და ნამდვილად გილოცავ. თვითონ ამერიკელისთვისაც კი ძალიან რთულია, რომ მიაღწიო ელემენტარულ წარმატებას, გზა გაიკაფო და ასე ვთქვათ, დაალაგო შენი ცხოვრება, შენ ეს ყველაფერი მოახერხე თან საკმაოდ კარგად. ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა ამ ყველაფერს. როგორ ახერხებ, როგორ მოახერხე, რომ თავი დააბი საკმარისი არ არის, ხო, ნიჭიერი შეიძლება ბევრი იყოს. ამ შემთხვევაში ბედისწერა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. სწორად აღნიშნავთ, იმიტომ რომ ნუ სიმბოლო შეიძლება ვთქვათ ბედისწერა, ხო? ანუ არის ადამიანთა ნაწილი, ჯგუფი, რომელიც მუდმივ აქტივობაშია, ხან სოციალურ ქსელს მიმართავს, ხან კონტაქტებს, რომ აი არიან ჩემს აკადემიაში, თვითონ ნიუ-იორკის აკადემიაში სტუდენტები, რომლებიც თუ სადმე გამოფენის გახსნა არის ჩელსის მუზეუმში ძირითადად და გალერეებში, ყოველთვის მიდიან და თავიანთ საკონტაქტო თვითონ ბარათებს არიგებენ, რომ შეიძლება ვიღაც ისეთი გამოჩნდეს, ვინც უბრალოდ აკრიფოს თავის უფრო დროს მათი ვებსაიტი, ნახოს მისი ნამუშევრები და დაინტერესდეს მისით. მაგრამ
ჩემ შემთხვევაში არ მე ასეთი აქვს, როგორც არ მრჩება, იმიტომ დილიდან საღამომდე აკადემიაში ვარ, ვმუშაობ ახალ ნამუშევრებზე და ამ აქტივობისთვის რო არ მრჩება, მაგრამ არის გამართლება, უდიდესი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ცხადია თვითონ ნამუშევარს, რომ აუცილებლად დამჩნევენ და იქ აქცევენ ყურადღებას აზროვნებას. თავი არის აზროვნება. აზროვნება და შემოქმედი პროცესი და მუდმივი ძიება. იცით რა არიან მხატვრები, რომლებიც გარკვეულ ასაკში რაღაცას აღმოაჩენენ, ასაკს მართლა არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ თქვათ ვიღაცა 30 წლის ამ აღმოაჩინა რაღაც რაღაც თავის მანერა. მანერა. რჩება იქ. და რჩება იქ. ეს არის ერთგვარი ფორმულა, რაღაც რეცეპტი, რომელსაც მიყვება და მე ეს მოსაწყალი თითქოს ერთ წელზე ტრიალებს. ერთხელ გავუმართა, ორჯერ კარგი შეფასება მიიღო სამჯერ, მაგრამ მე როგორ მოსაწყენი ხდება და ამ შემთხვევაში წარმატება შეიძლება იყოს დამღუპველი და არა გამანვითარებელი შენი შემოქმედების. ანუ თქვენ შემთხვევაში ეგრე არის თქვენ ისეთ მანერას და ისეთ იმას მიაღწიეთ, რომ რითიც გა უცეთ მთელი არ კრიტიკოსები და ყველა, მაგრამ ეს არ არის, ხო? ეს არ ჩერდება, ეს არის მნიშვნელოვანი. თავის თავად, აი რა ყოველთვის ახლა თუნდაც ახაც სამ წამოვიდოდი, აი რა ჩანახატებს ჩანახატები თუ აზროვნებ. შემდეგ იქ აი თუნდაც ერთ-ერთი ნამუშევარი, რომელიც ახლა საათში ერთ ფერზე უნდა გაიგზავნოს ლონდონში სექტემბერში. როგორ, ანუ შუაღამე იყო, ძილს ვაპირებდი და თავისმემდე ჯაზურ იმპროვიზაციებს მაილს დევის, ნუ ჯარეტი მაგალითად. და მაშინ აღარ მოსულს უბრალოდ ვის, მაგრამ თვითონ იმპროვიზაციებს ჯაზური მუსიკა. და უცბად დამებადა იდეა, რომ რაღაც უცბად ჩანახატი გამეკეთებინა იმ მომენტში, თან არაფერი არ მქონდა, მქონდა ტუში, მე ძალიან მიყვარს და ფურცელი, თეთრი ფურცლის ნაგლეჯი და დავიწყე თვითონ წარმოვიდგინე სქელი ლაქა, პატარა ლაქა, დიდი ლაქა და ანუ ეს დაწუწება თვითონ ფუნჯით აი ამ ტუშის წვეთების და თვითონ რიტმის თვალსაზრისით ძალიან საინტერესო იყო ეს ასეთი აზროვნება. მაგრამ პუანტალიზმი თან პუანტალისტური თან რაჯექსონ პოლოკი მუსიკას მიყვება და კი, მაგრამ ეს იყო გამოწვეული მუსიკით და შემდგომ წარმოვიდგინე რომ ეს შავი ლაქები იყოს ადამიანის თავი, ანუ ადამიანის თავის ლაქა თეთრ ფურცელზე და ვიასრონო მხოლოდ შავითა და თეთრით. შემდეგ ეს მე ეს გადაიზარდა უკვე იდეაში როგორც კონცეპტუალური არტი. Ну იდეა მე თვითონ ტექსტი დავწერე. ტექსტთან ერთად ავაგე თვითონ ამუშევარი და მე ეს განვითარდა და შემდგომ ეს გავზარდა ამუშევრებით. აჰა, ესე იგი პატარა ფორმატია. ესე იგი მე მინდა ორივე სიტყვა ჩვენს კრიტიკოსს სიტყვა ამუშევარია, იმიტომ რომ ამუშევარია შენი აზრი ზოგადად ჩემთვისაც და დარწმუნებული ვარ შენთვისაც. და აი ამ ხელოვანზე გითხრები ორივე სიტყვა. ქვენთვის რით არის გამორჩეული? ლევანი ესე სტუდენტი იყო, მე კარგა ხანია მას ვიცნობ. უკითხავდი თანამედროვე ხელოვნება სამხატვრო აკადემიაში და ეხლა როგორც თვითონ უკვე წარადგენა თავის თავი, რომ ეს მუდმივად არის ინსპირაციაში და მუდმივად ეძებს რაღაცა საინტერესოს. Ну, ასევე გამოირჩეოდა თვითონ სწავლის პერიოდში. Ну, რამდენჯერ იყო ესეთ შემთხვევა, რომ ლექციის მერე ერთად დავრჩენილ ვართ და მსჯელობდით რაღაცაზე და ну გაგვიგრძელები ასე ვთქვათ ლექციის მიღმა საუბარი. ის რომ თქვათ ლევანის შემთხვევა მართლა ძალიან კარგი და წარმატებულია, აკადემიაში კიდე არიან სხვათა შორის ბევრი ახალგაზრდა მხატვრები, რომლებსაც უსურვებდი რომ აი ესეთი ასე ვთქვათ კონცენტრაცია გაეკეთებინათ. ესე მოეწალა ღმერთს შემთხვევაში. ხო, ნუ რა დასაკვირველი მათაც უსურვებ ამ ასეთ შემთხვევასაც, ნუ ასე ვთქვათ ასეთ ბედსაც. დასაკვირველია, მაგრამ პირველ რიგში ეს თვითონ ლევანის ნამსახურება არის, მისი შრომის მოყვარეობის და ის ინტერესი როგორიც არის. ხა იგი ვთქვა ხელოვნება ეს არ არის, ასე ვთქვა, რა თალკემ დგომის სივრცე მისთვის, ის ცხოვრობს ამ სივრცეში და ეს არის, ну, აბსოლუტურად მისი ესეთი თვითრეალიზაციის ფორმა. ძალიან სასიხარულო, რასაც მე ვატყობ შავთეთრი ფერი დომინირებს ნამუშევრებში და ეს არ არის შემთხვევითი, როგორც ვატყობის კონცეპტუალურიც არის. თქვენთვის დარწმუნებული ვარ. აი სწორედ ამ შავ თეთრი ფერის არჩევანზე მინდა ვკითხო. დიახ, ძალიან კაი კითხვა. ანუ სულ მეკითხებინ რატომ გრაფიკაცაც არ დავარქვა. გრაფიკას არ დავარქვა ესე მარტივად. კი, იმიტომ რომ მაგალითად ძალიან მომწონს გუგენჰაიმის მუზეუმის თვითონ სივრცე და ეს თვითონ ის თეთრი და იმ თეთრში იმ ხერას საშუალება გაძლევა ასპარეზზე რომ უამრავი რამ წარმოადგინო. თვითონ აი მე-20 საუკუნეში როცა იმპრესიონიზმი ასეთი აქტუალური იყო და თვითონ ფერში იყო დატვირთვა და თავი ასე ექსპრესიონისტურიც ხო? ჩემთვის უფრო საინტერესოა მინიმალისტური ან ლაკონურად გადმოცემული ნაკლები დატვირთვა. ფერთანაკლებობა. ფერთანაკლები დატვირთვა, გადმოცემული მეტი კონცეპტუალური სიღრმე, იდეა, აზრი.
და შინაარსი, რასაც მე მაძლევს, აი ასე მუშაობ, მაგრამ თქვენ ახლო და რო ნახოთ ეს ნამუშევრები, ну აი თუნდაც არ დაგჭირ შტაბერძლება, რომ ეს არის გრაფიკა. ეს ორი ლანგის ნახევარ ტონს ვიყენებ და აქ არის მარტო შავი და თეთრი, აქ არის უამრავი ტონი და შავი და თეთრის გრადაცია. გრადაციები. და აქვს ძალიან ბევრი შრეები, სიღრმეები, აი რაც აძლევს აი ესეთ შთამბეჭდავობას და ძალას თვითონ ნამუშევარს რაც აქვს. და თან აი ნამუშევარში ჩანს ის ძალის ხმება, რაც იდება თვითონ რა ინვესტიციის სახით, თქვათ არტისტული ინვესტიცია რა, ეს ნუ პირდაპირ ხილული არის და არ ჭირდება თქვათ განსაკუთრებული მწოდნეობა რომ დაინახოთ. მე ეს რასაც ვიცნობ ნამუშევრებს და მნიშვნელოვანია ჩემთვის არის რაღაცა ხელწერის გარდა და მანერის არჩევის გარდა სულის მდგომარეობა, რომელიც უმნიშვნელოვანესი მგონია ამ შემთხვევაში. ძალიან კარგი, კიდევ ერთხელ ძალიან კარგი ფაქტ შეეხეთ. ანუ მე მეკითხები, რამდენი ხანი ვუნდები ვთქვათ ხატვის პროცესს. და თვითონ ხატვის პროცესი შეიძლება ეს 2 დღე გაიწეროს, შევა მხოლოდ 3 საათი. აი მაგალითად მედუზა ხო 2:30 ხო, ანუ ამას არ აქვს დროს, არ აქვს მშრომელი, თავი არის აზროვნება ხო? წეღანა ცოხსენი. ანუ მე შეიძლება ერთი თვე მარტო ვიფიქრო, ვიარო ქუჩაში ვიფიქრო. ამ პროდუქტი დადო. და აი უცბად მთელი ეს ნაფიქრი აი მაგას ვეძახობ შეგზიმობის პერიოდს. ხო რა. ზუსტად, კი, აი სკროვდება, გროვდება და უცფაც რაც ემოცია მოდის, რომელსაც ხატავდა. და როცა იწყებთ გადატანას უკვე ამ დროს არის შესონებები თუ სანამ რო დაიწყებთ, სანამ არ დასრულდება, მანამდე შესონება არ არის. მე მირჩენია არ შევწყვიტო, თვითონ ეს პროცესი არ შეწყვეტს, იმიტომ რომ ხო შეიძლება რეალურად ეს არის სრულყოფილი ناقოფი, რომელსაც ის დრო იარა მის სულში და მე მზად იბადება. ასევე აუცილებელია პათეტიკურად რა დავიწყოთ მსჯელობა, აუცილებელია სულის მდგომარეობასთან ერთად პრაგმატული აზროვნებაც, მაგრამ ზოგჯერ არის, როცა ადამიანი ძალიან კონცეპტუალიზმისგან მიდის, ძირითადად არის ძალიან თეორია, ანუ თეორია იკავებს მის საზრუნო სივრცეს მეტწილად და ზღუდავს ინსტინქტებს, რომ აი თავისუფლად მიურშოს, მაგრამ ჩემი აზრით თავისუფლება სწორედ ის არის, როდესაც სულისა და გონების აქტივობა თანაბრად მოქმედებს და ზოგჯერ თავისუფლად მიურშვებ ინსტინქტებს, ზოგჯერ გააქტიურდება გონება, სადაც აზროვნება. ცნობიერის და ქვეცნობიერის თანთან ეს ყველა ხელოვანისთვის აბსოლუტურად ინდივიდუალურია, ხა იგივე 19-19 მის შემთხვევაში შეიძლება სხვანაირად ხდება. ეს არის, მაგრამ პრინციპში არის ორი ტიპი მაგალითად შემოქმედის. ამ შემთხვევაში მე კომპოზიტორებს ავღებ მოცარტის და ბეთჰოვენის შემთხვევაში. ბეთჰოვენის მაგალითად მეცხრე სიმფონიის მთავარი თემის, რომელიც ბოლოს და ბოლოს გახდა ორი ნოტი და ამ ხო მეხუთე სიმფონიის მეცხრესი არა მეხუთე სიმფონიის არის 200-მდე ესკიზი. სანამ მივიდა ამ თემის და მოცარტს ესკიზი საერთოდ არ ჰქონდა. პირდაპირ მზაპროდუქტებს და ვერ ნახავ მოცარტის ხელნაწერში ძიებას რა უნდა დაეწერა. ამ შემთხვევაში არის განსხვავებული და ერთი მეორეს არ დააკნინებს. ეხლა საერთო პრობლემაზე მინდა ვილაპარაკოთ, რაც სანამ შემოვიდოდით მასზე ვილაპარაკობდით, შემობზანდებოდით უფრო სწორედ, აი არდილერების არსებობა, თანამედროვე მუზეუმის არარსებობა და ფიროსმანის მუზეუმის არარსებობა საქართველოში, თქვენ მინდა რომ როცა გითხრათ. დავიწყო. ეხლა ლევანი მედი არ გამებრაზდება, არ მოწონს რომ სულ მუდმივად მედუზას ახსენებენ, მაგრამ ნაი როდესაც გახდა ცნობილი რომ მედუზა გაიტანეს ამ ცნობილ აუქციონზე, მას ჰქონდა ერთი პოსტი Facebook-ზე, ნუ სადაც აღნიშნა რომ ეს მედუზა შეიქმნა თბილისში. ნუ ეს რა თქმა უნდა ესეთი სიმბოლურადაც შეგვიძლიათ გავიგოთ რომ საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი ხელოვნება, ისეთი ხელოვნება რომელმაც შეიძლება მიიქციოს ყურადღება საერთაშორისო არც სივრცეში, ნებისმიერ ადგილას შეიძლება შეიქმნას. და ეხლა ნებისმიერ ადგილი ჩვენი სივრცე პრობლემატურია იმ თვალსაზრისით რომ ნამდვილად არ განიცდის ნიჭიერი ადამიანების ნაკლებობას, მაგრამ სამწუხაროდ განიცდის აი იმ სივრცეების ნაკლებობას, სადაც თქვათ ეს ნიჭიერი ადამიანები თავიანთ პროდუქტს შესაბამისად წარადგენენ. და ეს პროდუქტი შემდეგ რაღაცნაირად გაიყოლავს გზას და გავა უკვე საერთაშორისო არც სივრცის
ურთიერთობებში შევა იქ უპრობლემოდ. როგორც ვთქვათ, ესეთი თანავარუფლებიანი წევრი აი საერთაშორისო არცამყაროსი. აი ამ სივრცეს ნამდვილად ჭირდება მუშაობა და შექმნა ჩვენთვის. აი ჩვენთვის ძალიან დიდი ხანია მე და ჩემი კოლეგები მუდმივად ამაზე ვლაპარაკობთ, ეს არ არის ახალი ამბავი და არის ნუ სამარცხვინოც კი მე ვთვლი რომ ჩვენ არ გვაქვს თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი. კი არსებობს თქვათ აი იგივე ეს ზურაწერეთ, ხო, მაგრამ ეს არის პირადი მუზეუმები, ეს არის პერსონალური კონკრეტული პირის მუზეუმები. ჩვენ სახელმწიფოს არ გაუკეთებია ელემენტარულად თავისი განაცხადი თანამედროვე ხელოვნების მიმართ, რომ ნუ რაღაც ლეგიტიმაცია ასე ვთქვათ რომ მომხდარიყო, ეს სივრცე ზოგადად არსებობს. ლაპარაკი არ არის იმაზე, რომ ჩვენი მუზეუმები ძალიან დიდი ხანია აღარ ყიდულობენ თანამედროვე ნუ ხელოვანების ნამუშევრებს. არქივი არ იქმნება ჩვენი თანამედროვე ხელოვანების. ძალიან მაინტერესებს აი შენთვის მაგალითად, როდესაც სანამ აქ იყავი და სანამ ჩახვიდოდი ნიუ-იორკში, რომელიც არის ცენტრი თქვენ თანამედროვე კულტურის, ასე ვიტყოდი, თუ იყო შენი შთაბეჭდილება თანხვედრე იმასთან, რაც იქ დაგხვდა შენი წარმოდგენა თანამედროვე ხელოვნებაზე? გამდინარე იქიდან, რომ სანამ ნიუ-იორკში წავიდოდი, ნუ გერმანიაშიც მომწესდა. ხო, აი აღსანიშნავია, რომ მამას სანი მოქმედა თქვენზე, მე მივიპისალია. ძალიან ამუშავებს არა გერმანია თუ ნიუ-იორკი, ამ შემთხვევაში საქართველოსთან გასვლამდე და საქართველოსთან გასვლის მერე. წარმოდგენა თუ დაემთხვა იმას, წარმოდგენა დაგხვდათ. მაინც რომ ვთქვა, ასე იზოლირებულებიც არ ვართ. იზოლირებული უფრო ალბათ ადამიანი იყო თუნდაც 90-იან წლებში და კიდე იქამდე. მაგრამ ახლა როდესაც გლობალიზაციის ეპოქაა, საქართველოს ინტერნეტი და კი, ანუ ინფორმაციის გასვლის მეტი საშუალება. კი, მეტი საშუალება. ახლა აღარც არავის არ უკვირს მით უმეტეს ევროპაში გასვლა და ნუ საზღვრები მეტად გაიხსნა. მაგრამ ნუ როდესაც მიდიხარ თვითონ საზღვარზე, თქვათ ნიუ-იორკი. ეს აი სამზარეულოში ხდება. იმიტომ რომ ახო აი ნიუ-იორკი მართლა არის სახელოვნებო ერთ-ერთი მსოფლიოს ცენტრი. და იქ რო ჩადიხარ, სწორედ ამ სამზარეულოში სადაც არის იქ თვითონ ლექციებს ვკითხულობთ, აი თუნდაც ჩვენი ლექციები ხო? ვკითხოთ მხატვრებს, რომელთა ნამუშევრების ხილვა საშუალება რეპროდუქციის გარდა და თან რეპროდუქციები ზოგჯერ კარგია, ზოგჯერ ცუდი არ გვაქვს. ნუ იქ თვითონ ანუ რისერჩ ძიების ხო, პირდაპირ კოლევის დროს ჩადიხარ მუზეუმში, იკვლევ იგივე კიფერს, რიხტერს, ანუ მხატვრებს, რომლებიც ამ არც სამყაროს წარმოადგენენ. იგივე მიდიხარ ჩესის მუზეუმში, ნახულობ შენი ასაკის, უფრო უფროსი ასაკის კონცეფციას და ეს არის ცოცხალი პროცესი, ორგანულად ეხება, როგორც ინგლისურ ენას თქვა სწავლობ საქართველოში, მაგრამ ცოცხალ პროცესში თუ არ შეხვედრი. აი ზუსტად როგორც ენა არის, მნიშვნელოვნად ენასაც როგორ იწყებ ხატვას, მე ესეც არ მახსოვს ენა როდის ვისწავლე ქართული ენა თუ როდის დავიწყე ხატვა. ეს ისეთი ორგანული მომენტია, როგორც იმ გარემოში, რომ ის ამიტომ არის საუცხო საქართველოში ბლექსი არენას გილოცავ ძალიან კარგია, თუმცა ძირთადად საქართველოში მე მესმის, რომ მუსიკა უფრო უკეთ ახსაკმელია ადამიანებისთვის, ან პოპ მუსიკა, ნუ იქ ჯაზ კონცერტები უფრო მიხარია, ან კომერციულია და მესმის, მაგრამ და კი სპორტი, მაგრამ ვიზუალური ხელოვნება რომ იცოდეთ, მე მითხრეს, ახლა მე არ გადამიმოწმებია, შეიძლება ვისაც უნდა გადაამოწმოს, მაგრამ ჩემთვის როგორც ცნობილია, ამერიკაში მაკდონალდზე მეტი არის მუზეუმი და გალერეა და ადამიანები, ტურისტები, რომლებიც ჩამოვიდნენ ხო ქვეყანაში, კითხულობენ ამ მუზეუმი, გალერეასა წავიდეთ, როგორც პარკია მნიშვნელოვანი, როგორც საკონცერტო დარბაზები ძალიან მნიშვნელოვანია, აუცილებელია სამუზეუმო სივრცე და თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი. ვიმედოვნოთ, რომ მომავალში ვაკეთებთ ფიროსმანს, რომ ვცემთ ასეთ პატივს, იმიტომ რომ ფიროსმანი ნუ ქართული ხელოვნების სიმბოლო არის, ვიზუალური ხელოვნების. თუმცა სამ ცოცხალი ყვავს ახალგაზრდა მხატვრები, ჩემ ხელა, ჩემზე უმცროსი თუ უფროსი ასაკის თაობა, მივხედოთ და ვუპატრონოთ, რომ აღმოვაჩინოთ, იმიტომ რომ დღესაც შეიძლება იქნება სადაც მედუზა, ხვალ შეიძლება შეიქმნას სხვა ნამუშევარი, მაგრამ აქ უბრალოდ ჩვენ გვყავს ძალიან კარგი ნაყოფები, მაგრამ ნიადაგი არ არის და ნიადაგი სწორედ ნიადაგს თავაზობს დასავლეთ და უკვე აზიის ქვეყნებით, სადაც მიდიხარ და საკუთარი თავის რეალიზაციას ახერხებ ძალიან სწრაფად, მაგრამ ჩემი მიზანი არ არის საკუთარ კომფორტს მოვარგო. თქვენ ეს წარმატებაც რა არის? სწორედ მივესალმები აი შენ პოზიციაზე. დიახ, ან წარმატებაც რა არის? ანუ აღწევ წარმატებას
ძალიან კარგი, აქტუალურია, ემოციურია, მაგრამ ეს ემოციები გვერდით უნდა გადავდოთ, ცოტა ცივი გონები ჩახედოთ, ჩემთვის მნიშვნელოვანია ანუ პროდუქტიულობა, რაც შეიძლება მრავალფეროვანი ნამუშევრების შექმნა, ახალი იდეები, ახალი სიტყვა და ტკივილი, აი ეს ტკივილის განცდა რაც გაწუხებს, რაც აქტუალურია. სულიერ მდგომარეობას უსვავდი ხას შენს ნახატებშიც, სადაც ტკივილი მოდის. აი ეს პორტრეტები, რომელიც არ არის კონკრეტული ადამიანების პორტრეტები, ეს შენი დანახული პორტრეტებია, იმაც ის სულიერ მდგომარეობა და ეხლა ცოტა რომ იგივე და იგივე არის ამ ხრებს ძალიან საინტერესო ნამუშევარი დრო აღარ იჭება მე მგონი და წაგართვე ახლა შეკითხვა დათო, მაგრამ ამ ნამუშევრის უნდა მეკითხა. ბრუქსელსი ამერიკა და შენი ნახალი დარჩა ძალიან ნაწყენი, ეს აუცილებლად უნდა გვეთქვა. შორეს დავამატებ ამაზეც რომ სამი დღის წინ ბრუქსელსმა წერილი გამოგზავნა თუმე ნიუ-იორკის კურატორის სამარცხზე. და ძალიან ახლა Wall Street Journal-ში დაიბეჭდა სტატია, სადაც ბრუქსელსი ძალიან აქტიურად ჩაერთო ხელოვნების სივრცეში, როგორც არის. და ასე ვარდი დაინტერესება შენს მე უნდა იცოდე შენ. ხო, მეტყვეთ ახსენეთ რომ პოპკულტურა უფრო კარგად გვესმის და ეს ის სახელი და გვერებია, რაც ყველა მიწის და ინტერესებს ყველა. და კი, და ბრუქსელს სურს რომ როგორც კი, ნუ აუხსენი რომ ახლა საქართველოს მიმყოფები და მელოდება რომ რაც გარკვეული გეგმა აქვს ჩემთან მიაღწია. თუმცა კონკრეტული ნახატისთვის მობრძანა თქვენთან საღალო შენ რომელიც სამწუხაროდ აღაყიდული და დაუკვირდა სხვა კოლექცია. თუმცა წელს მიიღო ჩემგან სიურპრიზად ერთი ფერწერული ტილო. ვაუ! მეც მე მას ვაჩუქე და შენ შეკითხოდას. ხო, ეს ტილო იგივე და იგივე რაც შეეხება, ახაც საინტერესო იდეა ჩანს ერთი შეხედვით და თქვენგან მოსმენა კიდევ უფრო. ჩვენი ეთერის დასასრულს ვფიქრობ, რომ ესეც აქტუალური იქნება, იმიტომ რომ ეს ეხება საქართველოსაც გლობალურადაც ნებისმიერ ქვეყანას, ანუ ეს იდეა რა არის? იგივე და იგივე, ლათინურად idem et idem თუ სწორად გამოვთქვა. ფრანგულადაც უბრალოდ ეგრე არის. ანუ ადამიანთა massa, თან აქ მნიშვნელოვანი რომ ქალები არიან, იქ ძირთადად გამოსახული ადამიანთა massa, რომელიც სივრცეში, წვდიათში მიდიან და რომელთაც არ გააჩნიათ სახე, ჩვენ მათ ზურგით ვუყურებთ და მათ არ გააჩნიათ კონკრეტული სახე. ჩვენ ერთმანეთის ცნობა შეგვიძლია მხოლოდ სახით, პორტრეტით, ხო ვიზუ და ჩვენ როდესაც ხალხის massas მიუყვებით და მექანიკურად მოქმედებთ, ეს იქნება ეკლესია, ეს იქნება რევოლუცია თუ ასე შემდეგ, რაიმე კონკრეტ დოგმატის ფარგლებში თუ ვექცევით, ჩვენ კარგად ხომ საკუთარ სახეს და ჯობია გავემიჩნოთ აი ამ მასას და ვიპოვოთ საკუთარი თავი რომ მოვტრიაროთ და ძალიან კარგი მიგზავნილით დასულა ეთერი, ძალიან დიდი მადლობა მომბზანებისთვის, წარმოდებებს გისურვებ და ჩვენ ყველას გვეხარა დარწმუნებული ვარ ასევე ჩვენ მაყურებელსაც ძალიან უხარია შეიძლება ერთხელ დავამატებ რომ 21 საუკუნეში თანამედროვენით ისევ ევროკავშირთან ურთიერთობის დასამყარებლად ნატო იქნება თუ სერ დასავლური ცივილიზაცია უნიშნო ნებისმიერ თუნდაც აზია ხო უნიშნოვანია ცისტორიტ ვიზუალური ხელოვნების გააქტიურება და გამოცოცხლება იმიტომ ჩვენ ამის პოტენციალი ნამდვილად გვაქვს და ელჩიც ყავს ამ მიმართულებით ამერიკაში შევისვენოთ ცოტა და დაუბრუნდებით რეკლამის შევებით.